უნდა გამოვიყენოთ შენ ჩანაცვლება და ამოხსნათ x-ის და y-ის მნიშვნელობები ამ განტოლებათა სისტემის მიხედვით. y უდრის -5x დამატებული 8 და 10x + 2y უდრის -2-ს. უკვე ამოხსნილი აქვთ y-ისთვის, ანუ გვეუბნებიან, რომ y-ის მნიშვნელობა არის -5x დამატებული 8, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩასანაცვლებლად და ყველგან სადაც დავინახავთ, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ყველგან სადაც დავინახავთ y-ს, შეგვიძლია ის ჩავანაცვლოთ -5x დამატებული 8. -5x დამატებული 8. Მოდი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ანუ ყველგან სადაც დავინახავთ y-ს, შეგვიძლია ჩავანაცვლოთ -5x დამატებული 8. -5x დამატებული 8. ანუ y შეგვიძლია მეორე განტოლებას ჩავანაცვლოთ პირდაპირ აი ამით, პირველი განტოლების -5x დამატებული 8 და მოდი დავწეროთ, აქ გვექნება 10x დამატებული. გვექნება 10x დამატებული. დამატებული 2 გამრავლებული y-ის მნიშვნელობაზე, ანუ -5x + 8-ზე. -5x + 8-ზე ეგვწერთ ჩანაცვლებით. -5x + 8-ზე ამრავლებთ და ვიღებთ რა თქმა უნდა -2-ს, როგორც გვქონდა მოცემული. ანუ ერთი უცნობით შეგვიძლია ვიპოვოთ ახლა x-ი. მოდი გადავამრავლოთ 10x + 10x - 2 გამრავლებული -5-ზე გვექნება -10x და შემდეგ გავამრავლებთ 8-ზე. ორჯერ -5x არის -10x. -10x, შემდეგ ვუმატებთ 2-ჯერ 8 არის 16. ვუმატებთ 16-ს და ვიღებთ -2-ს, უდრის -2-ს. აქ გვაქვს 10x და -10x, რომლებიც ერთმანეთს აბათილებს, დაგვრჩება რომ 16 უდრის, ეს ტი უცნაური რაღაც, დაგვრჩება რომ 16 უდრის -2-ს. რაც არის არარსებული შედეგი, იმიტომ რომ 16 ნამდვილად არ უდრის -2-ს, 16 არ ნამდვილად არ უდრის -2-ს, ესე იგი შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ აი ამ განტოლებათა სისტემას ამონახსნი არ ექნება. ეს არის განუსაზღვრელი განტოლება. განუსაზღვრელი განტოლებათა სისტემა, რადგან ნამდვილად არ უდრის 16 - 2-ს, ესე იგი მივიღეთ ესეთი შეუსაბამო პასუხი. მოდი ავაგოთ გრაფიკი და უფრო კარგად აგიხსნით, ანუ მიხვდებით, რატომ არ ექნება ამ განტოლებათა სისტემას ამონახსნი. მოდი ნახოთ პირველ შემთხვევაში გვაქვს y უდრის -5x + 8. ესე იგი 8-ზე იქნება გადაკვეთა y ღერძის, აი აქ იქნება 8-იანი, აქ გადაიკვეთება y ღერძი პირველი წრფით. დაახლოებით ესეთი წრფა იქნება. მეორე შემთხვევაშიც გვაქვს, დავაწყოთ მოდი სტანდარტულად 10x + 2y უდრის -2-ს. უდრის -2-ს, მოდი ორივე მხარეს გამოვაკლოთ 10x-ი, ამიტომ გვექნება 2y უდრის -10x გამოკლებული 2. ესე იგი, ნახოთ ახლა y-ი უდრის 2-ზე გავყვეთ ყველაფერი და -5x გამოკლებული -გამოკლებული 1, ამიტომ გადაკვეთა y ღერძის გვაქვს -1 წერტილში, აი აქ არის -1 წერტილი. ეს წრფები იქნება ერთმანეთის პარალელური, იმიტომ რომ დახრილობა აქვს ზუსტად ერთნაირი, ორივეს აქვს დახრილობა -5. არის ერთმანეთის პარალელური, ამიტომ ისინი ვერასდროს ვერ გადაკვეთენ ერთმანეს და არასდროს არ იქნება ამ განტოლებათა სისტემას ამონახსნი. ანუ ეს არის განუსაზღვრელი სისტემა. ალგებრულად როცა მიიღებთ ესეთ უცნაურ პასუხს, ანუ ეს შეუსაბამო რიცხვები უდრის ერთმანეთს, ხო? ანუ ისინი რეალურად მართლა არ უდრის ერთმანეთს, აქედან გამომდინარე განტოლება ამ გამოსახულებას ამონახსნი არ ექნება ამ განტოლებათა სისტემას, არ დააკმაყოფილებს ორივეს არც ერთი x-ის და y-ის მნიშვნელობა.